დაკავშირებით რა გეგმები გაქვთ პარლამენტის წევრი გაბესილე საუბრებს რომ უკანონოდ არის გასხვისებული ფოთის პარტი თქვენ პრეზიდენტობის შემთხვევაში რა გეგმებით მოიქცა პრეზიდენტობის შემთხვევაში ხა ლოგიკა რომ პრეზიდენტი უშუალოდ დაკავშირებული არის კონტრაქტების გადახედვასთან პოლიციის არანაირად არ შედის პრეზიდენტის გარდაბულებაში შესაძლოა შესაძლებელი იყოს უკეთესი მართვა მაგრამ ეს არის უძველესი პროცესები რომელშიც ძალიან აქტიურად ჩართულია მთავრობა ჩემი ფუნქცია იქნება ყველა ასეთ შემთხვევაში დავიცვა ჩვეულებრივი ადამიანის ჩვეულებრივი მოქალაქის ინტერესი შესაძლებელია რომ უკან დაიბრუნოს სახელმწიფო კონტროლში რომ ამაზე მიმდინარეობს საკითხის შესწავლა მე რამდენადაც ვიცი ამ ეტაპის მარმოლობის გაუქმებაზე, კონტრაქტის გაუქმებაზე არ მიმდინარეობს საუბარი, საუბარი არის მის დახვეწაზე. მასთან დაკავშირებით მუშაობს შესაბამისი უწყებები.